ესეც ეს დავსწავლდი მაპში. მოკლედ ეს მე ვარ აქ წამოსული. ანუ ეს არისო რა. ბანაკია და მეგობრებმა მოდი ჩამიგდეს ამის ბანაკის მოდიაო და მოკლედ ბანაკში ვართ. წინ ის სახლია. წინ რაღაცის სახლს ხედავ. კაი, და ტყეა და მოკლედ ბანაკში მოვედი. კარგად გავლეხო მშვილდის არის რომელიც არაფერი არ მჭირდება, იმიტომ რომ მოკლედ მე გადავწყვიტე რომ აქ არ დავრჩენილიყავ, იმიტომ რომ აქ უსაფრთხოდ არა მგლებია. დღე კი აქ ვიქნები, მაგრამ ღამე გადავწყვიტე რომ მაგ სახლში წავიდი. დღე უსაფრთხოა, მაგრამ ღამე უსაფრთხო, ამიტომ დღე აქ ვიქნები და ღამე მაგ წავალ. ისე რა მშვენიერი დღეა დღეს. თავს კარგად ვგრძნობ და მანამდე მოდი ახლა არ გავტეხოთ ორი ჩემი ბანაკელები წასულან უკვე გასულან. კაი. მოკლედ დავსველდები მაგრამ არა არა არა. აქ ხე იყო, აი აქ დავსველდი არა უშავს, მაგრამ მაქე ხეა და მაგ ხეს მოვჭრი ცხოველების არ მჭირდება ეგ სტაკი ჩიქენ cooked chicken-ი მაქვს, cooked chicken-ი. მოკლედ აღარ მჭირდება ის, ანუ ცხოველის მოკლა და ბრიტვა არ მჭირდება. კაი, ხეს მოვჭრი. აქ შეიძლება, იმიტომ რომ ბანაკის გარეთა. კაი, დავიწყე მაინკრაფტულად ხის ესე მართლა რა ლამაზი ტყეა, კი არა, დღეა. კარგით. უცებ ვიზამ და თორე ღამდება მალე. და დღეც უ ეს კაია, მაგრამ ამას რატომ იქცევს კი თუ მაქვს რკინის არაფერი მაქვს და აი აქ ვხედავ მაღაროს, კეივია აქ. აი ეს იყოს ამას ავიღებ. არ გავრისკავ რო დავზიანდე ან შეიძლება საერთოდ მოვკლო და რისკები არ გვინდა მოკლედ. მოკლედ რისკები მართლაც არ გვინდა. და ჩემ ბანაკელები სად გაუჩინარდნენ გავიღვიძე. ღამე მოვდიოდით მარშრუტკით, ზოგი მანქნით და რაღაც ის ვნახე გაზეთი, სადაც რეპორტი თუ რაღაც იყო, რომ ანუ აქ არ შეიძლება უსამართლოდ თუ რაღაც ხალხი უჩინარდებაო და რაღაც მასკიანი ტიპი იყო. აი არ ვიცი ვინა ეგ მასკიანი ტიპი ნახდეთ, მაგრამ მასკიანი ტიპი იყო. თქვენი აზრით ვინ არის მასკიანი ტიპი? მე აზრ არ არ. უბრალოდ შეიძლება მასკით ღადაობს და ღამე გვაღადავება და ალბათ მაგის თვითონ დაკიდა. გამორიცხული არა ის. კაი, მოდი პირველ რიგში მე ამას დავამზადებ, რადგან წერაქვით შეგვიძლია რკინის განვიზარდეთ ხმალი და ნაჯახი. კაი. ესენი მაქვს. კაი, მოდით აქ წავალ გავიცნობ აქ ვინ ცხოვრობს, კარგი ფერმა აქვს და ლამაზი სახლი აქვს. მოიცა. ეს ბედროქია? ბედროქი როგორ ქნა? როგორ ქნა? ის რა ნუბობაა? ბედროქი ბევრმა იცით რომ ვერ გატეხო და ეს ცოტა საეჭვოა ამ კაცმა ბედროქი საიდან მოიტანა. კაი, აქედან ავალ, იმედი არ გაბრაზდება რომ მოვტეხე. შევდგა ფეხი, შევდგი ფეხი. უკაცრავად, აქ არის ვინმე? დაუზარუნე. მოიცა, რატო არ უზარუნე? უკაცრავად, აქ არის ვინმე? რატომღაც ვერ ავუზარუნე. არავინ არა, მე მგონი მიტოვებულია ჯეკპოტი. რეტებში არაფერი. მეგობრებო, ჯეკპოტი მოკვდა. ზომბებისგან გადავრჩებით. ძალიანაც კაი სახლი. ო, ასასვლელია. აგრეები. არაფერი. ო! რკინის ხმალი. რკინის ხმალი ვიპოვეთ. ესეც ეს რა რამე ალბათ ეს ჩვეულებრივი სკელეტონის თავი იქნება. კაი. პირებს გავმოწევ, შეიძლება რამე სჭიროს ჯეკპოტი გავიყენეთ. გამორიცხულია წინ იდევს. ჯეისონის დედა. ჯეისონი ვინა? სად ჩამოვდო? ჯეისონის დედა. დაწერა და გვიან ხდება რა, აი აქ დავიწერე. წავიკითხოთ. მე ჯეისონის დედა ვარ. ჩემ შვილს ცემდნენ და მე შური უნდა მეძია. ამიტომ მე მოვკალი ვინც აბულინგებდა ჩემ შვილს. ეხლა მე მკლავენ თავს მჭრიან, იცოდე ჩემი შვილი ნამდვილი მონსტრია, მას ვერ მოკლავ. უეჭველია, შესაშინებელია ეს. ნამდვილი არა. და ეგეც ყალბი სკელეტონის ავიექტივ. სკელეტონს ბევრი მოკლავს. აქ არაფერი, აქაც არაფერი, აქაც არაფერი, აქაც. ო, ნაჯახი მაქვს უკვე. კაი. აქ არაფერი, აქ არაფერი. კიდევ ერთი. Unknown. გასაქცევი არსად არ უკვე გვიანი იყო, მაგნება იცოდნენ ჩემი სახელი. ჩემი სახელი საიდან იცის? მე მგონი ფრანკავენ ეგენი, ფრანკო ხო არ? Unknown-სგან. ჩემი სახელი საიდან იცის? ჩემი სახელი არავის არ ვიტყვი, მარტო ჩემ ბანაკელებმა იცოდნენ. ხო, არ გევს კიდევ რა. ვე სტრეიკი. ჩემი სახელი, კაი ამ ერთად გავიგე. ჩემი სახელი მარტო ჩემმა ბანაკელებმა იცოდნენ. სხვაზე არ მithქვია მე მან სტალკერი ხო არა მიგდა. ბიჭო, ბანაკელებმა იტოვეს მე რომ მეძინა. ეს ჯეისონის თემა ჩემზე ტყუილია. და ნამდვილი არა. მე ესე ვფიქრობ. ოკეი. უუ! აუ ეს უეჭველი ბანაკელები. კაი რა, unknown. ჯეისონი 5 წამში იქნება. მოიცა, მოიცა, მოიცა. ორ წამ, ორ წამ, ორ წამ. რა ეს? რაღაც მუსიკა დაიწყო. ორ წამ. Unknown. ჯეისონი 4 წამში იქნება. მუსიკა არ ჩქარდება, მეგობრებო. მუსიკა რატო ჩქარდება? ჯეისონი 3 წამში იქნება, რა ხდება? რო ვიყე მან რატო იმას ვშენ? აი მე თან ღამდება დღე. კაი, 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 დამშვიდდეთ, დამშვიდდეთ, ყველაფერი კაი ჩესტებში ამოდეს. ჩესტების ახსნა ჯეისონი 2 წამში. მეგობრებო, რა ჯანდაბა ხდება? რა ჯანდაბა ხდება? ჯეისონი 1 წამში იქნება ჯანდაბა, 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 რა ჯანდაბაა მართლა? რა ჯანდაბაა ეს? აუ ეს ჯეისონი აქაა გაბო. ჩემი სახელი საიდან იცი? მუსიკა ჩაიკიდე. მოკლედ მეგობრებო, ყველაფერი არეულია, წვიმაც დაიწყო დღეა, ღამდება თუ როდი ხდება. კაი, კებია წა. და ამ დროს ვიცოდი, რომ ჩემი საქმე წასული იყო, რაღაც უნდა მომეხერხებინა. ეს აქ არის. მან მომაკიცხა. შენ უეჭველი სტუდენტი ხარ, ხო? პრანკავ ხო? მაჩეტე რატო გიჭირავს, ა? ჩუ-ჩუ-ჩუს რატო ამბობ? პრანკია? პრენკი. არა, არა, პრენკი არ ყოფილა, პრენკი არ ყოფილა. ეს მოსაკლელი იყო. ჯეისონ. სტრაფი საერთოდ არა ნელია. სტრაფი არ არის. კაია. კაი, ეხლა ჯობია მოკვდა. ჯეისონ, დროა მოკვდე. შენ ბევრი ადამიანი გექნება მოკლული. ჯანდაბა, ძლიერია, ჯანდაბა. უბრალოდ ამან არ მომკლავს. დემ! უბრალოდ ამან არ მომკლავს. ჯეისონ, ტყუილად მოკვდები. ჯეისონი ვერ და რომ მოკვდები შენ მაჩეტეს ავიღებ, გაიგე? ესეც ეს, მალე მოკვდები ჯეისონ. შანსი არა, მე ჯერ ვეღარ გაცოცხლდები. რა ვინ მელაპარაკება? კრისტალის საშუალებით მოკვდა. ეს შენ თქვი? მას არ უტყვია, მე მისი მსხვერპლი ვარ. და კრისტალით უნდა მოკლა, გაიგე? რას ქვია, კრისტალი უნდა გაუტეხო, უკვე სისხლიანდება. დამიჩე. აუ, გამაფრთხილე, ხო? მე გავამტკიცებ, რომ ჩაძაღლი, ძაღლი. დავასისხლიანი მალე მოკლე. ვახ, ვახ, მე არ მოვკვდე. ეს შენი სახლი იყო, ხო? ჯეისონ. აი, მალე მოკვდი. ჩვენ სიკვდილს შეეგები. ის ჩემი გეშინია? ე მონა. ჩემი გეშინია და მე იტო არ მოდიხარ, ხო? როგორია ადამიანების მოკლა ჯეისონ? ძალები არ გაქვს, ძალა მე მაქვს. მე ძლიერია. შენ არაფერი ხარ, მე ხმალი მაქვს და კვლავ დაშეყრა, მე ხმალი მიწოდე. რა ვიცი, კიდე კაი ჩემი ხმალი არ გადავაღდე თორე. და ის მოკვდა. ხო ვთქვი მეგობრებო? აი ეხლა მე მიკეთია მას. ვიღაც ჩვეულებრივი ადამიანი იყო, ეგ ხმაც ან ჯეისონის იქნებოდა, სულ როგორ მეგობრებო. ნახე, მას გამიკეთია. ხო ხედავთ მეგობრებო, ადამიანი იყო, ადამიანი. მეორეჯერ ვერ მოვა ჯეისონი. და ამის თავს აგერ დავკიდებ. აი ეგერე კიდოს. ძალა ეგონა ქონდა კი, ძალა ეგო. ძალიანი ბიჭი იყო, ძალიანი. ხომ მოკალი, კაი ამ ჯანდაბა ადგილიდან წავალ, ძალა ელევა სახლით და შევჯამ და უკვე მას ვერ გავექცეოდი, მან მომაგდო. მე მოკვდებოდი. რანაირად შეუძლებელია. თავი მოვაჭერ. თავი მოვაჭერ შეუძლებელია. რა როგორ? ესეთი ჯანდაბა კითხვა, როგორ? როგორ გაცოცხლა? როგორ? როგორ მაღაზია უნდა დამეჯეროთ, მაგრამ კრისტალები უნდა გავტეხო. კარგი, ერთი გაიმარჯვებს, ან ჯეისონი, ან მე. ჯეისონ! ვაი, ჩიხი. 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 ჯეისონ, რატო არ ლაპარაკობ? ჩიხი რა, ჩიხი რა, ჩიხი რა, ჩიხი. კრისტალები ჯობია ვიპოვო. როგორ არა და მოვკალი, მეგობრებო, მოვკალი. როგორ გაცოცხლდა ეს იდიოტი? როგორ გაცოცხლდა ეს იდიოტი? ეს ჯანდაბა არსება. სოფელი, მშვენიერი სოფელი. სოფელი ვიპოვეთ, მშვენიერი. ვილიჯერი მოკვდა. ვაი, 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 აქ მოვიდა, აქ როგორ მოვიდა და აი კრისტალს ვხედავ. ეხლა ამ კრისტალს რო დავამტვრევ, ჯეისონი მოკვდება სამუდამოდ. ჰა, კაი, ბლოკები მაქვს, ბლოკები მაქვს, ბლოკები მაქვს. არა, ისე მე მოვკვდები. ჯანდაბა, რამდენი საქმე უნდა ვქნა. ეხლა ვერ ვწდები, ხო? ძალიან მშვენიერი შენ. აქ ჯეისონს გენიოსური იდეა ჰქონდა. ახლოს დადგა, რომ მე ავფეთქებულიყავ. ძალიან მშვენიერი. ჯეისონმა გაიმარჯვა. მე მომკლა წარმატება.